Ascala Academia Shikide Verticartolis, Alus Ozdahutis, Mikheil, Kiria, Meltret, Apit Armat, Abid Gayara, the Asot Mutsimunas, Elidan, Rasa, Ukatasota Shoris Mohta, Italia Shigangs, Arabam, the Kahagas, the Baritoni Bolo, Mititabsirps. Baritoni Maestro stan ertad Milanshi gamgzavrebamde bolo repetitsiebs gadis. Mikheil Kiria ertad-erti kartvelia, romelmats La Scalas Akademiashi juris moçoneba daimsakhura. Is 2 tslis manzelze koreografiuli khelovnebis tsentrshi upasod istsavlis. Zalian gaharebuli var, ase vtkvat, da mikharia ro kidev ert ay klasis sakheli shevzeli da ragats La Scalas Akademiashi studenti gavkhtili. Unda ipo სა ყოველთვის აბსოლუტურ ფორმაში, იდეალურ ფორმაში და უნდა იყოს სასურველ ადგილას და მოხდები სასურველ ადგილას. ახალგაზრდა მომღერლისთვის ამაზე დიდი წარმატება წარმოუდგენელია და მე ბედნიერი ვარ რომ მიშამ უპასუხა ყველა იმ დიდ მოთხოვნას რასაც La Scala უხენებს ახალგაზრდა მომღერალს. და ვი დავრო გრანდებს უმღერო ის ნაწარმოებები რასაც თვითონ ღეროდნენ და რასაც დარბაზები იქცეოდა ბრავოებით და ბრავისიმებით. ასე იხსენებენ კონსერვატორიის სტუდენტები მილანში გატარებულ რამდენიმე დღეს. La Scala სცენაზე 5 ქვეყნის 180 სტუდენტი მღეროდა, მათ შორის 12 ქართველი იყო. კონკურსანტების ვოკალურ მონაცემებს ლეგენდარული მომღერლები რენატო ბრეზონი, მერია ფრენი, ლუიჯი ალვა, ლუჩიანა სერა და ვინჩესკო სკალერა აფასებდნენ. ბრაზილიელ, იტალიელ, ქართულ, კორეულ და სერბ მონაწილეებს შორის 8 საუკეთესო გამოვლინდა. ყველაზე დიდი განცდა ის არის, რომ იმ სცენაზე დგიხარ, სადაც მართლა ლეგენდარული და საოცარი მომღერლები მღეროდნენ. დაწყებული კარუზოდან დამთავრებული რა ვიცი პავაროტი. ჟიურიში ისხნენ ისეთი ხალხი, ვინც ზუსტად ის ლეგენდები იყვნენ და დღეს არჩევენ მომავალ მომღერლებს და La Scalas თეატრის სცენაზე სიმღერა ძალიან ბევრს ნიშნავს. ამას მთელი წლების მანძილზე ვერ აღწევენ ხოლმე ადამიანები სხვადასხვა მიზეზების გამო და ჩვენ ესე უცებ თავზე დაგვატყდა ეს მოულოდნელობა რომ ღერით La Scalas თეატრის სცენაზე. ვანო სარაჯიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის სტუდენტები თავდაპირველად თბილისში მილანიდან ჩამოსულმა La Scalas აკადემიის საერთაშორისო პროექტების მენეჯერმა ლუკა ტარჯეტიამ შეარჩია. საოპერო ტრადიციების მქონე აკადემიაში გასამგზავრებლად სტუდენტებს საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო და თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი უჭერდა მხარს. მას აქვს ძალიან ბევრი დრო ის ახალგაზრდა საკმაოდ იმისთვის რომ დაეუფლოს ამ ხელოვნებას და შემდეგ გაუთქვა სახელი როგორც თავის ქვეყანას ესე საკუთარ თავს ამ აკადემიას როგორც წესი ამთავრებენ ძალიან წარმატებული კარიერის პატრონი ადამიანები. ოპერის სამშობლოში გამგზავრებამდე ბარიტონი მეცადინეობასთან ერთად მეგობრებთან დიდი დროის გატარებას გეგმავს. 25 წლის ბარიტონი მილანში La Scalas აკადემიაში სასწავლებლად სექტემბერში გაემგზავრება.